უწმინდურები, მუმიები, ბინძური მეტოქეები, წარსულის გადმონაშთები, ბნელეთის მოციქულები, რუსული ჩექმის მლოკავები. Ეს არის პრეზიდენტის ლექსიკა, რომელთაც ის პოლიტიკურ ოპონენტებს მოიხსენიებს. Თუმცა ფსიქოლოგების მოსაზრებით ასეთი სიტყვები ქვეყნის პირველი პირის იმიჯს უფრო აზიანებს, ვიდრე მისი მოწინააღმდეგეების. სიძულვილი ენა უკვე სააკაშვილის გამოსვლების განუყოფელი ნაწილი გახდა. Კიდევ ერთი გამოსვლა ამჯერად ბათუმში, რომელიც ბევრმა დაპირისპირებისაკენ მოწოდება დაღიქვა. Ჩოლებრო ოთკე უნდა გამიმარჯოთ. ძალიან მაგრა უნდა გამიმარჯოთ. იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს და მათ დამქაშებს აქ, ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა. მათ სხვა გეგმები აქვთ. ისინი არჩევნებისთვის არ ემზადებენ. ისინი არჩევნებისთვის არჩევნების შემდეგ რა მოხდება. Და ამიტომ ყველას მინდა უთხრა, ისე მაგრა უნდა მოვიგოთ ეს არჩევნები, რომ აზრადაც არ მოუვიდეთ მე თითის განძრევა და თავის უწმინდური ხელების რამის გაკეთება. პრეზიდენტის ამ განცხადებიდან ფსიქოლოგები და ფილოსოფოსები ორ ძირითად მესიჯს გამოყოფენ. ფილოსოფოსი გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ პრეზიდენტმა საკუთარ გარემოცვას და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას პირდაპირ უთხრა, რომ არჩევნები ძალიან მაღალი პროცენტით უნდა გაყალბდეს და საამისოდ ყველაფერი უნდა გააკეთონ. Ეს არის პირდაპირი პოლიტიკური მესიჯი თავის გუნდთან და საარჩევნო კომისიებთან. რეალურად ხედავთ გარკვეულ ხიმინჯებს, რომელიც შედგმული აქვს გაყალბების მანქანას. ეს არის თვითონ საარჩევნო კომისია, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ეს არის სოციოლოგიური გამოკითხვები, ეს არის სააკაშვილის რიტორიკა, რომელიც გვაჩვევს იმას, რომ არჩევნებს გააყალბებენ. ფსიქოლოგ ზურაბ დიგვევასთვის პრეზიდენტის ეს განცხადება პირდაპირ დაპირისპირებისკენ მოწოდება, რადგან მაღალი პროცენტით არჩევნების გაყალბება სხვა არაფერია თუ არა იმ ადამიანების ნერვებზე თამაში, ვისაც არჩევნების იმედი აქვს. ეს არის მოწოდება, როგორ შეიძლება ყველაფრის გაკეთება, რომ არჩევნები ესე იგი დიდი პროცენტით მოიგო. როგორ შეიძლება დაუშვათ ოპოზიცია იყოს მეორე დღის მოლოდინში, როცა მას არ აქვს არანაირი ძალა გარდა იმისა, რომ მას ხარს უჭერს მოსახლეობის უმეტესი რაოდენობა. ერთადერთი, ვისაც აწყობს ძალისმიერი ქმედება ქვეყანაში არჩევნების შემდეგ, ეს არის ხელისუფლება. სააკაშვილის ამავე განცხადებიდან ზურაბ დიგვევა და გიორგი მარგველაშვილი პრეზიდენტის ლექსიკასა და აგრესიულ ტონზე ამახვილებენ ყურადღებას. ფიქრობენ, რომ სიძულვილის ენა პრეზიდენტის საუბრის განუყოფელი ნაწილია. ივანიშვილის შემთხვევაში ეს ადამიანი გიშენებდა ამ ქვეყანას 10 წლის განმავლობაში. სხვანაირად ვერც ერთი არგუმენტით ივანიშვილის წინააღმდეგ ვერავის ვერ მომართავ. ამიტომ უნდა ილაპარაკო აბსოლუტური აბსურდი. სიძულვილის ენა ამბობო ხანებში პრეზიდენტისგან დამკვიდრებულია. ბინძური მეტოქეები, მუმიები, წარსულის გადმონაშთები, ბნელეთის მოციქულები და სხვა შეურაცხყოფელი ეპითეტები ფსიქოლოგისა და ფილოსოფოსის აზრით მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტის ისედაც შერყეულ იმიჯს აზარალებს. თუ ოდნა მაინც გონება შენ ამიაქვს,